საპატრიარქოსთან არსებულმა მორწმუნე ქალთა საზოგადოებამ 22-წლიანი საქმიანობის ანგარიში წარადგინა. ღონისძიება უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დაბადებიდან 90 და აღსაყდრებიდან 45 წლის საიუბილეო თარიღებს მიეძღვნა. შეხვედრის მონაწილეებმა საქართველოს ეკლესიის მეთაურის მიმართ მადლიერება გამოხატეს. მათ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უდიდეს ღვაწლზე ისაუბრეს და საქართველოს ეკლესიის საჭადრაკის რობელს საიუბილეო თარიღები მიულოცეს. ქალის როლი ქრისტიანობაში ამ საკითხზე მოხსენება ვერის წმინდა პანტელეიმონ მკურნალის სახელობის ტაძრის მღვდელმსახურმა დეკანოზმა იაკობ მახნიაშვილმა წაიკითხა. საპატრიარქოსთან არსებული მორწმუნე ქალთა საზოგადოების თავმჯდომარე ქეთევან ჭუბაბრიამ აღნიშნული საზოგადოების დაარსებაზე, მისი არსებობის მნიშვნელობაზე 22 წლის განმავლობაში განხორციელებულ საქმიანობასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. როგორც მან აღნიშნა, საპატრიარქოსთან არსებული მორწმუნე ქალთა საზოგადოება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევით 2000 წლის 22 მაისს შეიქმნა. ქეთევან ჭუბაბრიას განმარტებით საქართველოს ეკლესიის მეთაურის ლოცვაკურთხევით იმთავითვე განისაზღვრა მათი უმთავრესი საქმიანობა. კერძოდ, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვა, წმინდანთა საძვალეების აღდგენა და გამშვენება. რიგ შემთხვევაში კი ახალი ხატებისა და წმინდა ნაწილების ჩასაბრძანებლების შექმნა, რომლებიც თავისი ხარისხითა და სახელოვნებო მნიშვნელობით კულტურული მემკვიდრეობის თანამედროვე ნიმუშებს წარმოადგენს. ქეთევან ჭუბაბრიას განცხადებით, მორწმუნე ქალთა საზოგადოება სხვადასხვა ეკლესია მონასტრის თავშესაფრისა თუ ხელმოკლე მრავალშვილიანი ოჯახის დასახმარებლად ქველმოქმედებითაც არის დაკავებული. ღონისძიება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საქველმოქმედო ფონდში შედგა. საპატრიარქოსთან არსებული მორწმუნე ქალთა საზოგადოების შეხვედრა იყო. Მათ წარმოაჩინეს ის საქმეები წლების მანძილზე, რომელიც მათ განახორციელეს მისი უწმინდესობის ლოცვაკურთხევით. დღევანდელი ეს შეხვედრაც ეძღვნებოდა მისი უწმინდესობის საიუბილეო თარიღებს. მე წარსდეგი მოხსენებით ქალის როლი ქრისტიანობაში. ქრისტიანობის დასაწყისიდან, პირველი საუკუნეებიდან, ვიდრე დღემდე და რა როლი ეკავა ქალს, აი მთელი დღევანდელი ეპოქის მანძილზე. თქვენ იცით, რომ ქართველმა დედამ დიდი გაჭიროება და ტვირთი გადაიტანა 90-იან წლებში და მათ შორის ქალის როლი ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში ძალიან დიდი არის. თუნდაც ეს საზოგადოება გამოირჩევა თავისი კეთილი საქმეებით, რომელიც მიუძღვით მათ ეკლესიის წინაშე. ხშირად თანამედროვე საზოგადოებაში ბრალსდებენ რელიგიებს და მათ შორის ქრისტიანულ ეკლესიას, მართლმადიდებელ ეკლესიას, რომ თითქოს ქალი არ არის სათანადო წარმოჩენილი და ქალი იჩაგრება. თუმცა ეს ასე არ არის. ჩვენ ქრისტიანობის ისტორიიდან ვიცით, რომ ჯერ კიდევ იესო ქრისტეს პერიოდიდან მოყოლებული, მოციქულთა პერიოდიდან მოყოლებული ქალები, მენელსაცხებლე დედები ფართოდ იყვნენ ჩართულნი სამქადაგებლო მოღვაწეობაში. ისინი მთელი მსოფლიოს მასშტაბით აქტიურად ქადაგებდნენ ქრისტეს წმინდა სიტყვას და ჯერ კიდევ მაშინ ქრისტიანობის გარიჟრაჟისას პირველ საუკუნეში უპრეცედენტო იყო ის სიტყვები, რომელიც პავლემოციქულმა წარმოთქვა, რომ ღვთის წინაშე ქალი და კაცი თანასწორია.